Nelson, konkretului este numărul amănunță euro integrații la Suis, la meșe de gândețul și de văd la parcă. Deci, ce este tot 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 ce este dominantul ceașcuda, cum se zice, nu este ceașcuda, ceașcuda, nu este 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 ceașcuda, și să ademenim omis ucrainis omis şemdeg imitom rom upro kapiot titkos dajgupta rom sumcile is dgupebi eha bodish patara is minda sulabo kome rodesats laparakobt konservativ populizmze an mutave marjene populizmze tu raikneba zalen zneli aris imtom zalen amorpuli aris is მოვლენა, რაზეც ჩვენ გვინდა ლაპარაკი, იმიტომ რომ ესენი თემის სპექტრი, ერთი მკვლევარს არის რა თქმა უნდა, პოლიტიკური პარტიების რაღაც ნაწილი და მათი რიტორიკის და მათი დისკურსების ნაწილი, მეორე მკვლევარი ეს არის რაღაც ტიპის თვითორგანიზებული ჯგუფები, რომლებიც ჩანან და სახეზეც არიან, მაგრამ ასევე არის თქმა ძნელი დიფერენციაცია, ასევე ახაც ვახსენეთ რამდენჯერმე მათი სახალხო მხარდაჭერა, ასე ვთქვათ, და რაზე ლაპარაკობთ, cum este ertadertisit cu dramoglișna, dar este tot de amabneli. Limit omro. Ertuclul Rathmau, da, pacti, amestrom, da, este amfrim, sacartul, da, Ana Sabra, am să ne pregropis ghubși, am fost sacul de ghubși, s-a dat tradițiului, a se întoarce ideologia, a zis, mă sacul de ghubși, ertuclul, Polazelul e partul gațelului, da, popularului. Am fost și aici leva, ideea s-a interesat, dacă le-am pus sagane, o să am zis, cu culebia, helis cu culebia, bine, am venit, am fost, am dat nas hode, a fost să accepte să fie să lasă tot de ben, tu poți să fie să lasă tot de ben, ac, este, mă s-a vrut să dați hode, tu s-a dat de nas hode, mi-o realis, helis cu culebia, bine, am venit, am fost și aici leva, s-a cartelul. Rămâneți să te puteți să jupiți, dar vedeți că atât suhele suprabeți, așa că tradițiile, dita declarierea de acoperire, la ușa celor nații droi, la nații care nu cer nici urmă, dar politicul spectru și unul tradițiile, ideologii, namșcarele, adame, oricum, suhele suprabeți, tipul, am fi fost cine vise sicurele, cu efecti, rămâneți să vă creiam. Upro ახლოს ასე თქვა და ტრადიციულად და თუმცა მეორე მხრივ ჩვენი ცნობა ასევე თავიდან დასაწყისიდან არასდროს არ ყოფილა კაპიტ პრო ტრადიციული. ეხლა დაუბრუნდე ისევ აი გადაუხვი ბოდიში და დაუბრუნდე ამ პრო რუსულობაზე თუ ევროინტეგრაციის პერსპექტივებზე როცა ვრჩელობ ხოლმე აი ეს უკრიტიკო განიგივება რა თქმა უნდა პირდაპირ ზრდა პოლიტიკურ ტერმინებში მონიშნა ამ ჯგუფების უკაინო და მათაც შეუძლებელი როგორც ვთქვი რომ ბევრ სხვადასხვა რამეს შეიძლება ნიშნავს ეს ჯგუფები მაგრამ უშუალოდ აქტივისტურ ჯგუფებსაც თუ შევხედავთ რომლებიც ძალიან თვით იდენტიფიცირებულია ეს ულტრამემარჯვენე თუ მაღალ თავისთავად კონსერვატიული უწოდა ეს ოსტასი საინტერესო ახალი სიტყვაა რომ დიდად ეს ჯგუფები რამდენიმე წლის წინ გონი კონსერვატიულს თავისთავად არ უწოდებდნენ. ხო, ეხლა დაიხმა ალტიბო, როგორც ვიცი. Da, tutaj sunt activuri, ჯგუფები, ტიპები, ერთი არის რომ ექსპლიციტურ რიტორიკაში ისინი ადრე გაცილებით მკაფიოდ უარყოფდნენ თავიანთ რუსულ რაიმე ტიპის აპელაციას,
და ამაზე აი ეკამაცი ლაპარაკა ერთი ასე ვთქვათ დეფოლტ ახსნა ამის არის ის რომ საზოგადოება იმდენად პროევროპულია რომ ვერცერთ პოლიტიკური პარტია ვერ მისცემს ან პოლიტიკური ამბიციების ვერცერთი ჯგუფი მქონე ვერცერთი ჯგუფი ვერ მისცემს თავისუფლებას აშკარა პროგრესულად პოზიციონირდეს თუმცა ამაში რაღაცა მგონი უკვე შეიცვალა ხო ბოლო ერთ წელიწად ჩემ წელიწად ნახევარში ალბათ, მაგრამ აქ მეორე მხარე წმინდა მე თქვა რომ მარტო ის კი არ არის რომ პრო ანტიევროპულად და პრორუსულად ვერ აქვთ უფლება პოზიციონირების არამედ ისიც რომ მათი თვითონ ალიანსები არის გლობალური არასდროს არ არის ეს ამისი უკუგდება არ შეიძლება მათი ალიანსები არის გლობალური, მათ ყავთ პარტნიორები ამერიკაში, დასავლეთ ევროპაში, აღმოსავლეთ ევროპაში, რა თქმა უნდა რუსეთშიც, ასევე არის მათი ეს ზოგიერთი კვლევა რაღაც უწოდებს რაღაცა ოპორტუნისტულ სინერგიას, რა თქმა უნდა თემები გლობალური მემარჯვენეობისა სხვადასხვა ლოკალურ კონტექსტში, ესენი ძალიან ერთგუფებიანი, ძალიან მოხერხებული ოპორტუნისტები ამ მხრივ რომ ლოკალურ კონტექსტებს მოერგონ, არსებობს რაღაცა საერთო რეპერტუარი, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ საერთო რეპერტუარი და რაიმე წინასწარ გაიმას მოლოდინებს ვერ ჩამოყალიბებს, ან რა გააქტიურდება, მაგალითად, აი ერთი საინტერესო ფაქტი არის, რომ ბევრს უკითხავს ჩემთვის, როგორ მოხდა, რომ ისეთ საზოგადოებაში, რომელშიც, როგორც საქართველო, რომელშიც ეკლესიას და ქრისტიანულ საქმეებს ასეთი დიდი გავლენა აქვს, არასოდეს თითქმის არ გამხდარა ანტიაბორტული თემა ამ მემარჯვენე ჯგუფების საბედნიეროდ, რა თქმა უნდა, მაგრამ და ისიც არ ვიცით ახლა რა მომენტში შეიძლება გახდეს, მაგრამ არის რომ ძალიან მრავალფეროვანი და მორგებული ასე ვთქვათ ადგილს. და ეხლა ამ ანტიევროპულობა, პროევროპულობაც არის მათივე ამ ოპორტუნიზმის ჩემი აზრით ძალიან აშკარა ნაწილი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ გავაცნობიერო. მე ადრეც წერდი ამაზე და ახლაც ის აი ბოლო დრომდე აი ამ აგენტებთან დაკავშირებით ისე მოხდებოდა თვალში რომ ეს თვით ეს უნდრა მემარჯვენე ჯგუფებს რასაც უწოდებთ მათი წარმომადგენლები ძალიან ხშირად თავიანთი არგუმენტების და თავიანთი პოზიციების ლეგიტიმაციისთვის იყენებენ ისევ იმ დაშვებას რომ აი ევროპა კარგია გარდა იმისა რომ არ პოზიციონირდებიან აშკარად რუსულად მათი არგუმენტები აი თვითონ კასაკანდებო ინიციატივებს რასაც ნახავთ ყოველთვის არის დასახელებაში ბაიერსტანი გერმანიაშია ამის კანონი ეს არის თუნდაც ჰომოფობიური მათი დაბოსები იქნება თუ რა იქნება აი რუსეთში ასეა ხო ყოველთვის ამბობენ საფრანგეთში იყო ანტიგეი დიდი რალი და ამასთან შეხვდება და იტალიაში იყო და რუსეთს ისევ დაკავდა ეს ნაწილობრივი პასუხი არის საზოგადოებრივ განწყობებზე მაგრამ ასევე მე ვფიქრობ რომ მათი პოლიტიკა თავისთავად ამ შეიძლება ნაწილი ჩვენ გამიხილოთ რა თქმა უნდა რაღაც ამ გეოპოლიტიკურ ჭრილში მაგრამ მათი პოლიტიკა არის ოპორტუნისტული პოლიტიკა აი ახლაც ამ წუთში უკვე ეს ხაზის გავლება უკვე ჭირს ამ მემარჯვენე ჯგუფებსა და ოცნების პოლიტიკაზე რომ ლაპარაკობთ ბოლო წლებში ეს გახდა უფრო და უფრო ძნელი რამდენიმე წლისთვის ეს მაინც იყო კაფეი თუ დაადგასე ყოფი მაგრამ აი ბოლო იმაზე ეს აგენტების კანონი რო იყო იქაც რუსული რომ არიყო ამის მტკიცებაზე გახსოვთ ხო რამდენი ინვესტიცია მოხდა ამ კანონის მხარდაჭერებისა იმდენად რომ ის ალტერნატიული კანონის ინიციირება ზუსტად იმიტომ გააკეთეს რომ არა ამერიკული ეს შეიძლება თამი იმედის მომცმო თარგმანო მაგრამ ეს იმას ისაზო ეს ჯგუფები მაინც რეაგირებენ იმაზე რასაც ისინი ხედავენ როგორც საზოგადოების გაკვეთას რა ეს უნდა გვახსოვდეს აუცილებლად მეორე პროევროინტეგრაციაზე ანუ ეხლა შეიძლება ძალიან ესე ბუნდოვნაში მაგრამ ერთი საკითხი არის თვითონ ამ აქტორების მიზანდასახულობის საკითხი ხო როცა ამას ვაპარავთ ამ ძალიან ძნელი არის რაიმე ტიპის გამოძებნა რა თქმა უნდა არის რაღაც აშკარა კვალები მაგრამ ასევე არის აშკარა უფრო ბუნდოვანი რაღაცა მეკვეთრები მაგრამ მეორე საკითხი არის გავლენა მათი საქმიანობის გავლენა
efecti ekneba matcha aktivrobas u gaaktivrobas evro integratsiis perspektivas ex svasakitri ai es munishovani resursi sakitri svada sakitkeba svada shekitva svada shekitva ertmenzana natsilobro mats damoubideveli pasutebi sheizdeba amat kontes kho ai es minda ro tvada aseve ჩემთვის საინტერესო ყველაზე საკითხი არის მესამე კიდევ სხვა ერთი ეს პროევროპული ზლობა თუ პრორუსულობა და მეორე ანტიდასავლურობას თუ ანტიევროპულობას ყველაზე მეტად მაინც სწორედ გენდერის თემატიკაში ჩაცხოვრდა ასე ვთქვათ გენდერის თემატიკის გამოყენებაში ხო და ამ მხრივ მე ადრეც მგონი ამაზე წუხილი და დღემდე ვფიქრობ რომ რაც საქართველოში არის აშენო სხვაგანაც როდ მე აქ ვუყურებ ნუ ერთ-ერთი ესე გამაფიქრებელი ამბავი არის ეს გეოპოლიტიკურ წრილში გენდერის საკითხების მიბმა აი ამ ევროპულ პროექტთან ჩვენთვის საინტერესო რაც მინდა რომ აი ახლა დაგიზიაროთ და დასაბუთებული რაც არის აი ამ მიბმაში ძალიან ხშირად ნახავთ უცნაურ კონფიგურაციებს რა არის თავი მოტივი აი ეს მინდა რომ და როგორც წესი არც პროდასამურ ხშირად პოლიტიკურ ჯგუფებში და მით უმეტეს რა თქმა უნდა ანტიგენდერულ ჯგუფებში ანტიგენდერულ საგანგებო პროდასამურ ლიბერალურ ჯგუფებში ძალიან ხშირად წამყვანი მამოტივირებული არ არის თვითონ თანასწორობის საკითხები ხშირად დაიგონებთ თქვენ როგორც წესი ერთი თემა რომ თვითონ ეგეთწოდებული ლიბერალური ჯგუფებისთვისაც განსაკუთრებით პოლიტიკურ სპექტრს ეხება გენდერის თემა არის რაღაცა რაც არის წინაპირობა რაც უნდა შეასრულონ იმას რა ქვია დასავლეთის გზაზე ასე ვთქვათ მასთან ინტეგრაციაზე ანუ ეს ღირებულებითი იერარქია როგორც წესი არის ასეთი რაც ფიქრობთ რა დამაფუძნებელი ამოხირავებული რომ რა არის სამსახურშია დასავლური ამბიციები არის თანასწორობის ღირებულების სამსახურში თუ თანასწორობის ღირებულების დეკლარირება არის რაღაცა გეოპოლიტიკური ბიზნესის სამსახურში. ამაზე გვაქვს ჩვენაზე ძალიან ბევრი საფიქარი. იმიტომ რომ ზუსტად ამ კონტექსტში მე ერთი ეფექტი წერამდი ეფექტი რა აქვს მეთქი. უნდა ვიფიქროთ ერთი ამათი მიზანი დასახლება რა არის, მეორე რა ეფექტია. ერთი ეფექტი ამ საქმის განძლიერების და რაც არის აშკარა არის ის რომ ეს წელს საკმაოდ ძველი თან უკვე ერთი სუნცირე 2013-14 წელშიც უკვე რაღაცები წერებოდა ამაზე რომ პროდასამური პროექტის ზოგიერთი მომხრე არგუმენტირებს დასამური პროექტის გადარჩენისთვის ჩახსნას გენდერის საკითხებისა დასავლეთიდან რომ ასე ვთქვათ ამას მოდა რომ რაღაცა მე არ რომელია მომგონი მაგრამ ესა რაღაცა ალტერნატიული ევროპის გამოგონება რომელიც არის კონსერვატიული ანტი ლგბტ უფლებების და ასე შემდეგ ეს ალტერნატიული ევროპის გამოგონება არ არის მხოლოდ ულტრამარჯვენა ჯგუფების სტრატეგია რომლებიც რა თქმა უნდა იგონებენ ალტერნატიულ კონსერვატიულ ევროპას როგორც მოდელს იმიტომ რომ ძალიან გვაქვს რომ რუსეთს ისინი არ იღებენ მოდელად იგივე ალტერნატიულ ევროპის წარმოსახვა ასევე აღმოჩნდა ბევრი პროდასავლელი ლიბერალური ასე ვთქვათ პოლიტიკოსის თუ საზოგადოებრივი ფიგურის სტრატეგია ჩაიხს დასავლურ პროექტს ასე ვთქვათ აზიანებს გენდერის საკითხების მასზე ბიბმა და ეს ჩახსნის მოთხოვნა და ალტერნატიული კონსერვატიული ევროპის გამოყვანა ეს ასევე აღმოჩნდა ჩვენთვის საინტერესო პრინციპი მოულოდნელი ალბათ არც იყო ამაში არაფერი ასევე ლიბერალურ ფლანგზე რაც არის საფეგრალი აი და ამასთან კავშირში არის ასევე საინტერესო უკვე დიდი ხანია ისმის ეს ისა წუხილები ასევე ლიბერალურ ფლანგზე და რომ იქნება და საშველი ის არის რომ არ აკავს ჩვენ ცესიერ კონსერვატორები და კარგი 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 და ჯერ თქვენ სხვადასხვა
გაიგია თავა. თუ ეს ის რა ქვია, ეს რაღაცა ტიპის წუწუნი პოლიტიკურ სპექტრზე, რომ აი კარ კონსერვატორები რომ არ იკავებენ ნიშას. იმიტომ არის რომ ეს ძალადობრივი ჯგუფები თუ პრორუსული როგორც თქვიან, ჯგუფები ასე თქვა გამიბინდნენ. აი გუშინაც კითხულობს, სადაშორის ნოდიამ გამოაქვეყნა და ძალიან საინტერესო იყო ჩანჩის რომ კერბული ზუსტად ამ ჩვენი იმის წინ დაერთვა რომ იქაც აი წუხს რომ არ ყავს ეს კონსერვატორები და ერთადერთი კონსერვატორები არის მოსახური ультра მემარჯვენე ეს ჯგუფები რომლებიც ნამდვილი და კარგი კონსერვატიზმი რაღაც ვერ შევიდა ვერ პასუხობენ და გამიხედავდა რომ ყავდა და ჩვენ საინტერესო აქ რა არის იცით თუნდაც იმ ბლოკში რომელიც ახლა ახსენე გუშინ დაუყვარდა მაგრამ ადრიტელში რო კარგი და ცუდი კონსერვატიულობის საზომი ისევ არის არა ის რომ ვიღაცა უფრო ნაკლებადობრივია როგორც ეს ან ეს არის უფრო თანასწორობის იდეების მიმართ უფრო მიმღებელი ან რაღაცა. ანუ კარგი და ცუდი კონსერვატორების კრიტერიუმი თუნდაც აი გუშინ ბლოკში საერთოდ რა არის? არის პრორუსულობა, ანტირუსულობა. ეს კიდევ ერთი ასე თქვათ საკითხი იყო რეალურად. რასაც ადამიანი რომელიც ლიბერალად პოზიციონირდება უწუნებს ამ ძალადობრივ ულტრამემარჯვენე ჯგუფებს, რომლებიც პირდაპირ ქადაგებენ განსხვავებული ადამიანების დევნას და მათი უფლებების აყრას, რასაც უწუნებს, ეს არის რომ ისინი არიან რუსული პროექტის ნაწილები. რა თქმა უნდა, ეს არის პრობლემა, თუ არიან და რო არიან რუსული პროექტის ნაწილები, მაგრამ მე მართლა ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა დავიწყოთ ამ საკითხების რაღაცნაირად ღირებულებით ტერმინებში და არა მხოლოდ გეოპოლიტიკურ ტერმინებში. სანამ ეს არ მოხდება, მე ვერ წარმოვიდგენია, როგორ იქნება შესაძლებელი რამცი ახლა დაკლავება. ვერ ვიტყვი, მაგრამ თუნდაც ცოტა ადეკვატურად აზროვნება მიმდინარე მოვლენებზე. აი, ერთ კიდევ მითხოთ რაღაც მე თვა მცირება, მაგრამ მე გვინდა დავაჭარბე დროს და ხო, კალერცია ლოსი ჩეურა. თამთამ ძალიან კარგად ილაპარაკა. რამდენიმე წლის წინ, როდესაც ჩვენ ამ უდრა კულტურის რაღაც მემარჯვენე რა ვიცი პოპულისტურ კონსერვატიულ ჯგუფებზე ლაპარაკობდით, ძალიან მნიშვნელოვანი იყო, როგორც ვთქვით, აი ეს ოცნების ხელშეკრულების და მისი გამიჟნე, რომ არ იყვნენ ისინი, რა თქმა უნდა, ის ჩანდა, რომ იყვნენ ინსტრუმენტები ბევრ საკითხში ხელისუფლებისა, მაგრამ მათი იდენტიფიცირება ბოლო რამდენიმე რაღაც პერიოდისგან განსხვავებით არ ხდებოდა ერთმანეთთან. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ მათ არ ჰქონდათ ისინი იყვნენ პოლიტიკურად მარგინალები რამდენიმე წლის წინ. თუმცა აი ერთი ეფექტი, რომელიც ამჟამად რომელიც მატერიალიზდა პრინციპში რამდენიმე წლის წინ, კოლეგები უკვე წერდნენ და ეს მოელოდნენ ამათ, იყო ის, რომ ასეთი თუნდაც მარგინალური ულტრა მემარჯვენე ჯგუფების ფუნქცია რეალურად შეიძლება არასოდეს არ იყოს ის, რომ ისინი და მათი საფრთხე ის, რომ ისინი ხელისუფლებაში მოვლენთ. არამედ მათი საფრთხეა ის, რომ მეინსტრიმული პოლიტიკაში მემარჯვენე თემების ნორმალიზებას და ლეგიტიმაციას აკეთებენ და ცენტრის ნელ-ნელა უფრო და უფრო მარჯვნივ გადახრას აკეთებენ. რაც რეალურად ძალიან სწრაფად ჩვენ დავინახეთ, რომ მოხდა ჩვენს ქვეყანაში, იმდენად რომ დღეს ახლა როცა ლაპარაკობთ, განსხვავებით რამდენიმე წლის წინ ნამდვილ შემთხვევაში, დღეს ხო ლაპარაკობთ კონსერვატიულ ულტრა მემარჯვენე ჯგუფებზე, საერთოდ მე მგონი აღარავის რამ გვახსენდება მარშიან, ესა თუნდაც პატრიოტთა ალიანსი ან რა იყო ვასაჯი ყველას პირველ რიგში ხელისუფლება არის სამწუთას რაზეც ვლაპარაკობთ განსხვავებით რამდენიმე წლის წინანდელი სიტუაციისგან. ეს არის რაღაც რაც ძალიან სავალალოა, ხა ზოგს უხარია რომ აი ფსიქეშს რომ მივარტყანო მე ვიქნებ ზემოდან ამოვიყვანო ზემოდან სხვა დავწყოთ და მე სამწუთად არ ვარ ეგეთი ოპტიმისტი რომ დამე გავარესება შეიძლება რაღაცა მოყოლა ეს ამის გარანტირებული სამწუთარი იყოს.